რა შეიცვალა შვედინაობრიდან დღემდე თემის შესახებ მედია ანალიტიკოსი ნინა კაკაბაძე ისაუბრებს. ნინა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებით. საინტერესო როგორ შეაფასებთ თქვენ, როგორ ჩაიწერა ან ჩაიწერება 7 ნოემბერი საქართველოს ისტორიაში? ცოტა მიჭირს ასეთი წინასწარმეტყველების გამოთქმა, როგორ ჩაიწერება. შეგვიძლია აი განვლილი დროის მიხედვით შევაფასოთ. მაგრამ ფაქტი არის, რომ ეს ჩაიწერება როგორც ერთ-ერთი თანამედროვე პოლიტიკაში ერთ-ერთი ესეთი რთული მძიმე დღე, მაშინდელი ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეცდომა, რომელიც კი მისი მართველობის პერიოდში და პირობებში დაუშვა, და პოლიტიკური კრიზისის პერიოდი, დღე, რომელმაც გამოიწვია, როგორც გვახსოვს, 7 ნოემბრის შემდეგ დაირნიშნა ვადამდელი გადადგა პრეზიდენტიც და დაირნიშნა ვადამდელი არჩევნები. ფაქტია, რომ ეს იყო ესეთი კრიზისული პერიოდი თანამედროვე ქართულ პოლიტიკაში. გავიდა ბევრი დრო, 10 წელია გასული და დინამიკის შეფასება იქნება ალბათ ძალიან საინტერესო მედია გარემოს შესახებ. როგორ განვითარდა და რა ხარისხს მიაღწია მედია თავისუფლებამ ჩვენს ქვეყანაში? მედია თავისუფლებამ, როგორ გითხრათ, მე ეს არ არის სამწუხაროდ ის სფერო, რომელმაც ძალიან დიდ განვითარებას მიაღწია და საგრძნობლად წინ მივდივართ. სამწუხაროდ, სურათი პრაქტიკულად რჩება უცვლელი. ბევრი ფიქრობს, რომ შეცვლილი არის მნიშვნელოვნად, მაგრამ მე არ ვიზიარებ ამ მოსაზრებას. შეცვლილი არის მხოლოდ ის, რომ დღევანდელ ხელისუფლებას, წარსული ხელისუფლებისაგან განსხვავებით, არ აქვს ისეთი აშკარა პროპაგანდისტული მაუწყებლობა, როგორიც თქვა თქონდა ნაციონალურ მოძრაობას. და ამიტომ ესეთი მკაფიო და თვალშისაცემი შესაძლებელია არ არის ხოლმე აი ეს განსხვავებული ტელევიზიების მაუწყებლობები. მაგალითისათვის უფრო თვალსაჩინო რო იყოს, თუკი ნაციონალურ მოძრაობის პირობებში სიტყვაზე რუსთავი ორი გვიხატავდა ესეთ ვარდისფერ სათვალეში, სათვალის მიღმა გვაჩვენებდა ქართულ პოლიტიკას, ქართულ რეალობას, დღეს შესაძლებელია ასე არ იქცევა ქვათ ტელეკომპანია იმედი, რომელიც არის აშკარად პრო სახელისუფლო ტელემედია. მაგრამ თუკი კრიტიკულ მომენტებში დაუკვირდებით და მე ძირითადად უკვე ჩვევაში მაქვს, რომ ეს ვაკეთო ხოლმე, როდესაც რაღაც მნიშვნელოვანი ხდება, აუცილებლად ერთი და იმავე ინფორმაციას ვისმენ რამდენიმე არხზე. სხვაობა აი ესეთ კრიტიკულ მომენტებში, ვთქვათ, ახლანდელ ოპოზიციურ ტელეარხს რუსთავი ორსა და იმედს შორის ისევ ძალიან დიდია, ისევ რადიკალურად განსხვავებულ სურათს ხედავთ. ერთი ამბობს, ვთქვათ, სიტყვაზე შავზე თეთრს, მეორე თეთრზე შავს. აი ამ პირობებში მე მგონი სხვაობა ჯერ ისევ ძალიან მკეთრი არის. აი ამ პირობებში ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საერთაშორისო ორგანიზაციები, როგორც მედია თავისუფლების კონტროლის მექანიზმი. რამდენად ქმედითია ჩვენს ქვეყანაში სახელმწიფოს მიღმა არსებული სხვადასხვა ბერკეტი, რომ დავიცვათ გარეზე გავლენისგან მედია? ამ შემთხვევაში დავიცვათ გარეზე გავლენ, შეიძლება კითხვა კარგად ვერ გავიგე. ზოგადად ჩარევებისგან რო დავიცვათ? ჩარევებისგან. პოლიტიკური პარტიებისგან ზოგადად ზეგავლენის. დამგე ვერ მივხვდი სხვაგან დავედი დიდ გოდიში. ამისგან რომ დავიცვათ სამწუხაროდ არის ერთ-ერთი პოლიტიკური ნება, რომელიც ამ ქვეყანაში ამ ეტაპზე უნდა იყოს აუცილებლად, ერთი და მეორე რა თქმა უნდა თავად მედიის. მაგრამ ძალიან რთული არის მედია, ჯერ ისევ და ისევ არ არის თავისუფალი ბიზნესის საშუალება, ის ჯერ კიდევ არის პოლიტიკური იარაღი სხვადასხვა მედია მფლობელების ხელში. ის ჯერ კიდევ და როდესაც თუკი ის არ არის თავისუფალი ბიზნესის წყარო, ის დამოკიდებულია როგორც გასულ წლებში ხელისუფლების კეთილგანწყობაზე. ამიტომ მას ყოველთვის უნდა რომ აი ეს კეთილგანწყობა მოიპოვოს იმისათვის, რომ მის ბიზნესს არ შე, მის დანარჩენ სხვა ბიზნესს არ შეექნას პრობლემები. ამიტომ ტელევიზია ყოველთვის არის ხოლმე რაღაცნაირი ანფარი, ანხმალი ბიზნესმენის თუ მედია მფლობელის ხელში, რომელსაც უნდა თავისი დანარჩენი ბიზნესი. გასაგებია, ბიზნესი ახსენეთ და ალბათ იმ ფონზე, როცა მედია ბაზრის უმეტესობა
ფაქტობრივად გადანაწილებულია კერძო მფლობელობაში, საზოგადოებრივი მაუწყებლის მნიშვნელობაზე, კრიტიკულად მნიშვნელობაზე ვისაუბრეთ, როგორ შეაფასებთ, როგორც თბილისის, ანუ ზოგადად საზოგადოებრივი მაუწყებლობას, ისე რეგიონალურ მაუწყებლობას, კონკრეტულად აჭარის ტელევიზიას გულის? აჭარის ტელევიზია შევაფასებდი როგორც ერთ-ერთ საუკეთესო მაუწყებლობას და ამ შემთხვევაში ნამდვილად არ ვპირფერობთ ამას, იმიტომ არ ვამბობ კონკრეტულში ვარ ახლა. ერთ-ერთი საუკეთესო არის კრიტიკულ მომენტებშიც ძალიან ხშირ შემთხვევაში სწორედ თქვენი ტელევიზიის მეშვეობით მიმიღია ინფორმაცია და გადმომირთავს თქვენ არხზე, იმიტომ რომ ცოდნია რომ ყველაზე მიუკერძოებელი ამ შემთხვევაში ეს არხი იქნება და არც ერთი მხარის ეს კლევებმაც რა ადასტურა? კლევებიც ამას ადასტურებს, პირადი გამოცდილება ჩემიც ამას ადასტურებს, მაგრამ სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ მე იგივეს ვერ ვიტყვი საზოგადოებრივ მაუწყებელზე, კლევები ამასაც ადასტურებს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ჯერ ისევ არის მიკერძოებული სამწუხაროდ, ის არ არის თავისუფალი. მისთვის როგორც ადრე ხშირად საუბრობენ ხოლმე რომ ძალიან დაბალანსებულია, ასე იყო ნაციონალური მოძრაობის მართველობის პირობებშიც, საზოგადოებრივი არხი ყველაზე მეტად იყო, ყველა კვლევების მიხედვით ყველაზე მეტად იყო დაბალანსებული, მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებრივი არხი მაშინ იყო მიუკერძოებელი, არც მაშინ იყო სამწუხაროდ და არც ახლა არის. არის რიგი და რიგი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც მათი ყურადღების მიღმართება, ეს ერთ-ერთი საშუალებაა იმისა, რომ თუნდაც მონიტორინგში არ მოხდე, რომ გააშუქე მიკერძოებულად თუ თავისუფლად და ობიექტურად. და ამიტომ საერთოდ იგნორირება გაუკეთო რამდენიმე თემას. მოდი ქავეტონინია საინტერესო ზოგადად მედიის პრობლემაზე ვისაუბროთ საქართველოში. დღეს ყველაზე მეტად რა უჭირს ქართულ მედიას? ანუ მედია სივრცეს ყველაზე მეტი პრობლემა სად იჩენს თავს? ალბათ ამაზეც კარგი იქნება რომ ვისაუბროთ. სამწუხაროდ ერთ კონკრეტულ პრობლემას ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ პრობლემა რამდენიმე არის. მაგრამ ისევ და ისევ მივდივარი იქამდე, რომ მედიის თავისუფლება პირველ რიგში მაინც დამოკიდებული არის თავად ჟურნალისტებზე და ჟურნალისტების პროფესიონალიზმზე, მაგრამ ამას ყოველთვის აქვს მაგრამ. ჟურნალისტებს არ აქვს დღეს ისეთი სამუშაო პირობები, ისეთი შრომითი ხელშეკრულებები, რომელიც მათ მისცემს ამ თავისუფლებას. ეს არის ერთ-ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა არის ის, რომ არ აქვთ საკმარისი კვალიფიკაცია და საკმარისი პროფესიონალიზმი იმისათვის, თუ როგორ უნდა გააშუქონ ხოლმე ესა თუ ის სიახლე. ამიტომ ძალიან რთული არის ერთი კონკრეტული პრობლემის გამოყოფა, ამიტომაც ნებისმიერი ხელისუფლება ასეთ პირობებში ყოველთვის ეცდება, რომ თავისი კონტროლის ქვეშ მოაქციოს სატელევიზიო მედია პირდაპირ. ბოლო კითხვასაც დაგისმენთ, ძალიან მოკლედ გვიპასუხოთ. ჩვენ ვახსენეთ 7 ნოემბერი, ვახსენეთ იმედის დარბევა, ვახსენეთ კავკასიის დარბევა. საინტერესოა თუ არის ახანდე საქართველოში იმის მოლოდინი, რომ მოვლენების განვითარების, სხვანაირად განვითარების შემთხვევაში მსგავსი ძალადობა შეიძლება კიდე განვითარდეს რომელიმე ტელევიზიის მიმართ. კონკრეტულად ეხა რუსთავი ორი მაგ ხელმძღვანელობაში შეიძლება, ნუ პირდაპირი ძალადობა ესე სპეცაზმის შევარდნით არა, მაგრამ როგორც ვიცით, არსებობს იმის საშიშროება, რომ ტელევიზია, ნუ ეხანდელმა ფლობელმა დაკარგოს, ნუ ვიცით, სასამართლო მიმდინარეობს დღემდე, ნუ ხელოდების სტრასბურგის გადაწყვეტილებით. პრაქტიკულად იგივე პროცესი მიმდინარეობდა ცოტა ხნის წინ, ჯერ ხა მოლოდინის რეჟიმში ვართ და თითქოს შეჩერებულია პროცესი, მაგრამ იგივე მიმდინარეობდა, რაც მოხდა ნაციონალური მოძრაობის მართლობის პირობებში იმედის მისამართით. იგივე ხდებოდა რუსთავიორთან დაკავშირებით. იგივე არის დღეს. რუსთავიორი არის მე რეიტინგულ და მაღალ რეიტინგულ არხებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მაუწყებლობებს, ოპოზიციური არხი, რომლის წინააღმდეგაც ძალიან ღიად რამდენიც არ უნდა უარყონ, რა თქმა უნდა, ილაშქრებდა ხელისუფლება. ანუ იმ წარე გამოცდილებიდან, რაც წინა ხელისუფლებმა მიიღო, შეიძლება რუსთავიორის მიმართ განახორციელოს ახალმა მთავრობამ მსგავსი ტიპის შეცდომა. საბოლოო ჯამში სამართლებრივად მათი გამარჯვებით დასრულდა, რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად არ არის გამორიცხული, ვფიქრობ, რომ ასეც მოხდება. არაფრისგან არა ვართ დაზღვეულები, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეს ხელისუფლება მე არ მადლებს იმის ფიქრის საშუალებას და იმედი რომ ვიქონიო, რომ იმ შეცდომებს არ გაიმეორებს, რასაც წინა ხელისუფლება უშვებდა. ჯერჯერობით თითქოს ყოველი პუნქტით მიყვებიან და ასეთ ეგრეთ წოდებულ ბიჭ
კუთხეებს სვამენ იმ შეცდომებზე, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ დაუშვა და ისინიც უშვებენ იგივე შეცდომას. ძალიან დიდი მადლობა ასეთ მიმოხილვისთვის. მედია ანალიტიკოსი ნინია გაგაბაძე იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი.